ჩემი უჩაცლო. ოდნავ ჩხილი და წარბი შეუტოკონ. მე არ ვაპატიებ არავის. ნერვიულობაზე ვიძახი, თორე ვის რა უფლება აქვს, რომ ამას რამე გაუბედონ. ვერავინ ვერაფერს ვერ გაუბედავს. მე საერთოდ ვამბობ. მიხედონ თავიანთ თავებს ყველამ, დატკბით თქვენი ოჯახით, თქვენი ცხოვრებებით და იყავით ბედნიერნი, გენაცვალე. ერთი გოგო მირეკავდა წეღან, ქეთიო, ვიდეოს გადაღება მინდაო, ძალიან გვიყვარხარო, ძალიანო და ცოტა მერიდებაო და შენ როგორ დაიწყეო, რომ ესე თამამადო წახვედი და გახდი პოპულარულიო და მეთქი უნდა იყო მიზანდასახული, უნდა იყო, უნდა ყველაფერს გაუძლო, მეთქი გამოწვევაც იქნება, ბულინგიც იქნება და შენ უნდა ღმერთის სიყვარულში და ხალხის სიყვარულში გააკეთო ეს ყველაფერი მეთქი. ადვილი არ არის. ამ ყველაფერს უნდა დიდი მიღწევები, დიდი შრომა და დიდი ისა. ადვილი არავის არ ეგონოს. ყველაფერს უნდა ნიჭი, ცოდნა, ჩემ.